იდეა დეველოპმენტი თბილისის ერთ-ერთ ყველაზე პრესტიჟულ და განვითარებად უბანში, ვაკე საბურთალოს ტერიტორიაზე, გიორგი დანელიას ქუჩაზე იდეა პანორამა ერთის მშენებლობას ასრულებს. კომპანიაში აცხადებენ, რომ სულ რაღაც ორ თვეში ეს საცხოვრებელი კომპლექსი პირველი მაცხოვრებლების მისაღებად სრულად მზად იქნება. პარალელურად იდეა დეველოპმენტმა უკვე დაიწყო იდეა პანორამა 2-ის მშენებლობა. იდეა პანორამა არის მრავალფუნქციური სივრცე, რომელიც აერთიანებს პრემიუმ კლასის საცხოვრებელ ბინებს, ა კლასის ბიზნეს ცენტრს, კომერციულ და საოფისე ფართებს. პროექტის ერთ-ერთი მთავარი უპირატესობა პანორამული ხედია, რომელიც თითოეული ბინიდან იშლება. თითოეული ბინა მოიცავს კომფორტულ ტერასას, რომელიც მიმართულია ხედისკენ და მოპირკეთებულია მაღალი ხარისხის მასალებით. გარდა ამისა, საცხოვრებელ კომპლექსს აქვს თანამედროვე სტანდარტის ლობი, კონსიერჟის მომსახურებით, სამდონიანი ავტოსადგომი, პადელის მოედანი, კეთილმოწყობილი მოსასვენებელი და საბავშვო სივრცეები, როგორც იდეა პანორამა 1-ში, ისე იდეა პანორამა 2-ში ბინები ბარდება მწვანე კარკასი პლუს კონდიციით. გარდა ამისა, იდეა პანორამა 1-ში მფლობელი საჩუქრად იღებს გათბობის ქვაბს, ხოლო იდეა პანორამა 2-ში ბინები აღჭურვილი იქნება იატაკქვეშა გათბობის სისტემით. კომპანიაში მიიჩნევენ, რომ იდეა პანორამას პროექტის ლოკაციის სტრატეგიულობა ბინის ღირებულების მატების წინაპირობაა, რაც მას გრძელვადიან პერსპექტივაში არა მხოლოდ საცხოვრებლად, არამედ საინვესტიციოდაც მიმზიდველს ხდის.